მასშტაბლი ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში კი შეთარუსთაველის 850-ე წლისადმი მეცხრული ღონისძიება გამართა სახელწოდებით „ვეფხის ტყაოს არმა გაგვაერთიანა“. საღამო სასახლის მოსწავლეების მონაწილეობით ჩატარდა, რომლებმაც თავიანთი ნამუშევრები პოემის შესახებ პრეზენტაციის სახითაც წარმოადგინეს თავიანთი მხატვრული ნამუშევრების ფონზე. მოგახსენებათ, რომ UNESCO-მ 2016 წელი შეთარუსთაველის წელიწადად გამოაცხადა, ამიტომ დიდი მნიშვნელობა ენიჭება პოემის კიდევ უფრო მეტად წარმოჩენასა და მის პოპულარიზაციას და ღონისძიების მიზანი სწორედ რომ ეს იყო. პროექტი განხორციელდა სასახლის ქართული ენისა და ლიტერატურის კაბინეტის მიერ. ძალიან მიხარია და მეტად ყველა მონაწილეს მიულოცო და უსურვო წარმატება, მეტად ძალიან ლამაზად არის ყველაფერი გაკეთებული, მხატვრულად გაფორმებული, არაჩვეულებრივად ეს დარბაზი, ალბათ ბავშვები დიდები ყველანი ესადნენ, თემატურად ყავს მისადმი არის მიძღვნილი თითოეული ნამუშევარი. მიმდინარე 2016 წელი UNESCO-მ დიდი შოთა რუსთაველის წლად გამოაცხადა. ეს მოგეხსენებათ ქართველებისათვის მეტად საამაყოა, რადგან ბედნიერია ის ერი, რომელიც უკან მიიხედავს და შეუძლია წარსულს მზერა გაუსწოროს და იქედან ბევრი რამ საგულისხმო გადმოიტანოს მომავალში და აწყოში და უწილადოს მომავალს. დღემდე წერა როგორც ყველა მონაწილესთვის ალბათ ჩემთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ძალიან კარგად ჩაიარა ყველაფერმა. მიუხედავად იმისა, რომ შოთარუსთაველის პოემას ძალიან ჯერ არ გავცნობი, ძალიან მაინტერესებს ეს პოეტი და ალბათ ყველასთვის, როგორც ყველასთვის, ჩემთვისაც ისე საინტერესო და მნიშვნელოვანია. Это марш я не шаг.